აი ამ იმპერიის სიცილიერეს დაჭირდა მეორე მსოფლიო ომში 350,000 ქართველი კაცი. რაც საჯიშეკაცები დაყარგეთ, გენი დაიკარგა. 350,000. ახლა იგივეა. ავღანეთი, კოსოვო, ერაყი, დავით კიდე რომელი იყო? ყველგან დაათრევდნენ ამ ჩვენსაც ცოტა ბავშვებს. ყველგან ხანდახან და ყველგან მოვიტანეთ კუბო. ხოდა რისთვის? გვატყუებდნენ ნატო, კერპი იყო ნატო. გვატყუებდნენ ევროკავშირი, კერპი იყო ევროკავშირი. აი ამით გამოგვათავყანეს და მორწმუნესაც გონია რომ აქაც მიდის საქართველოს. და რას აძლევს შენ ხმას, მოწმაით. შენი გული, შენი ხმა, შენი სული და გონება ეკუთვნის ქრისტეს. თუ დაინახავ რომ ეს მადლი შენგან მიდის, ვარი უნდა უთხრა, იმიტომ რომ შენ, კაცო, შენი სული ნათელღებულია. მოუმზადებელი, მაგრამ ხო გითხარი, წყალობა კი გაიღო ამ საწოდამა, მაგრამ ჩვენც და ყველამ, მაგრამ შენ უნდა ჩათვალო, რომ კი არ გეკუთვნის ეს მოგცეს ეს. ეს ჯვარი უნდა უფრო მაღლა აწიო, შენ და არა ჯვარისთან გადააგდო. და მოტყუებული ხალხი გაჩნდა.